ძლიერად ფერით. დარწმუნებული ხარ? კი. ხისტოტებთან ახლოს მიდი. ღრუბლებთან ახლოს მიდი. ახლა ახლოს ხარ ღრუბლებთან. თითქმის. მაშინ კარგი. ჩემს გვერდით ხარ. ნეტავ შეგვეძლოს ამ ტვირთის მოშორება. არ გადაგვეკვეთა გზა ჩვენს წინაშე არსებული მშვენიერებისთვის. ნეტავ ყველაფრის თავიდან განცდა შეგვეძლოს. ჭხუბი, გაუგებრობა და სხვა დანარჩენი. ნეტავ ყველაფრის წარსულში დატოვება შეგვეძლოს. ჩიტების ფრთებს ჩავეჭიდებოდით. მარტივად და უფიქრებლად ვიცხოვრებდით. უბრალოდ ტკბობით. ჩვენს ცხოვრებას ბამბის ნაყინის გემო ექნებოდა. ჯანმრთელობა შენს ხელებს. შეგერგოს. მადლობა. აიშე. იქნებ ყველასგან და ყველაფრისგან შორს წავიდეთ. ყველაფერი წარსულში დავტოვოთ. მხოლოდ ჩვენ ორნი. ახალი ცხოვრება დავიწყოთ. მე დაგავიწყებ ყველაფერს, რაც მოხდა. ბედნიერი იქნები. თუ შენ ბედნიერი იქნები, მაშინ მეც ბედნიერი ვიქნები. რა სიტყვა? სიყვარული ნიშნავს შეგეძლოს უარი თქვა საყვარელ ადამიანზე, აიშე. თქვენი ძალა არ ეყოფა ჩემი და ფერითის დაშორებას, ქალბატონო აზადე. მაგრამ იმ ადამიანის გვერდით ვერ ვიქნები, რომელიც არ მენდობა. მხოლოდ იმიტომ მოვაწერ ხელს, რომ არ უპატიობ და არა თქვენი თხოვნის გამო. შენს გარეშე ვერ ვსუნთქავ. ძვლებამდე გრძნობ ფერით, მაგრამ შენი სიყვარული საკუთარი თავის ღალატია. როცა შენთან ვარ, მგონია, რომ ყველაფერზე თანახმა ვარ. და არ შემიძლია, არ გამომდის. რომ გაპატიო საკუთარ თავს უღალატებ. ერთხელ მეტკინება, მაგრამ რომ გაპატიო, ყოველდღე მეტკინება, ფერით. რაზე ლაპარაკობ, აიშე? ეს რა არის?
ხელი მოაწერე ამას და ყველაფერი დასრულდეს. აიშე ვერ ხვდები, როდის მომზადე განქორწინების საბუთები. რამდენი ხანია ფიქრობ განქორწინებაზე? დიდი ხანია უკვე. ნიშნულობა არა აქვს, ფერით. მიდი მოაწერე. დასრულდეს ყველაფერი. აიშე, ხო ასე მოიქცევი. ამას ნუ გააკეთებ. ჩვენ ხომ ერთმანეთი გვიყვარს. ასე ნუ მოგვიქცევი. ნუ თუ აიშეს და ფერით შანსი არ აქვთ. ამ სამყაროში შანსი აღარ გვექნება. მილიარდობით ადამიანში შევხვდით ერთმანეთს და შევიყვარეთ. ეს უკვე ძალიან დიდი შანსია. მაგრამ ურთიერთობისთვის მხოლოდ სიყვარული საკმარისი არ არის. ნდობა სიყვარულზე ბევრად მნიშვნელოვანია. რომ გიყურებ, ფერიც ხედავ, რომელმაც აიშეს არ დაუჯერა. შენ კი მიყურებ და აიშეს ხედავ, რომელმაც მოიტყუა. ეს ჩემთვის სიყვარული არ არის. მე არ მინდა მსგავსი ქორწინება. აიშე, მომისმენე, არ არის საჭირო ასე დაასჯა. ყველაფრისთვის მზად ვარ რომ მაპატიო. ხო ასე მოიქცევი, შეცდომა დავუშვი. ვიცი გული გადგინე, მაგრამ ჩემი გული ნაუსხლოებად არის ქცეული. მხოლოდ ერთი შეცდომა. ხო მომეცი საშუალება დანაშაული გამოვისყიდო. ფერით, შეწყვეტე გთხოვ, გაჩერდი. კარგი მოგონებები დაგვრჩეს. არ გვინდა ყველაფრის გაფუჭება, ჩვენი სიყვარულის გაფუჭება. მოდი მოგონებებში მაინც იცოცხლოს. მიდი. მოაწერე და ყველაფერი დასრულდეს. წავშალოთ ყველა ცუდი მოგონება. აიშე, რას მეუბნები? ნუ თუ ამაზე ცუდი შეიძლება კიდევ რამე მოხდეს. რას ქვია ყველაფერი დამთავრდეს? ხო, რაც არ უნდა თქვა მართალი ხარ, მართალი. არ დაგიჯერა. არ მოგისმინე. ვიცი გაწყენინე. ვიცი რომ ყველას დავუჯერე შენს გარდა. მაგრამ თქო, მეც გამიგე. მე შენ მიყვარხარ. მიყვარხარ და ამიტომ ღალატის არსებობის სულ მცირე ვარაუდმაც კი გამანადგურა. თქო, გამიგე. ჩემი თვალით შეხედე სიტუაციას. კარგი? მაპატია. მაპატია ჰანდეს რომ დავუჯერე და არ მოგისმინე. მაპატია რომ დავიჯერე იმ ფოტოების, რომლებიც ჰანდემ მომიტანა. მაპატია. სხვა რა ვთქვა? ო, ვიცი, შეცდომა დავუშვი. ვიცი, მაგრამ შენც ასე ნუ მომექცევი. ფოტოები ჰანდეს გაკეთებულია? ხო. დარწმუნებული ხარ? კი. დარწმუნებული რომ არ ვიყო, არ ვიტყოდი. ჰანდემ შეტყობინება გამომიგზავნა. ო, მეც გამომიგზავნა რაღაც. ვიდეო გამომიგზავნა. მეც. ფერით, გახსოვს ქვიშეში რომ ხუტებოდით? ძალიან გეშინოდა, რომ გადავარდებოდი, ღელავდი. ამბობდი რომ შეშლილი ვიყავი, მაგრამ მაინც გიყვარდი. ახლა აღარ გაღელვებ ხომ? შეხედე? საკმარისად მაღალია? ჩემი გული გაჩერდება რომ გადავხტე. ტკივილი გაივლის? ჩვენ ცხოვრებაში აიშეს გამოჩენის წამიდან მკვდარი ვარ. შენ გაიმარჯვე აიშე. ფერითი დავკარგე. ფერით. გესმის ჩემი? მხოლოდ შენ მიყვარდი. მაგრამ არ გამოვიდა. შენ არ გიყვარდი. ასე იყოს. მე მივდივარ. ფერით ასე არ უნდა ვისყდეთ, რაღაც უნდა გავაკეთოთ. იცი ეს ადგილი? ამბობს რომ პატარაობაში ხდებოდით, გახსოვს? არ ვიცი, ეს ძალიან დიდი ხნისინ იყო, მაგრამ ეს მშენებლობაა. დარწმუნებული ვარ. წამოდი, ვიპოვოთ ჩქარა. ბეთიო, შვილო, ჰანდე არ მპასუხობს და ძალიან ნერვიულობ. ეკიმმა დარეკა და მითხრა, რომ თვითმკვლელობაზე საუბრობდა. შვილო, ხომ არ გისაუბრია, ხომ არ გინახავს დღეს?
არა დეიდა ზუმრუთ დღეს ჩვენთან იყო, მაგრამ მას შემდეგ არ მინახავს. ცუდად გამოიყურებოდა. ღმერთო ჩემო. პატარავ საწავიდე, ვისთან წავიდე? ვის ვკითხო? დეიდა ზუმრუთ, გთხოვთ, ნუ პანიკობთ, ხანდი აუცილებლად გამოჩნდება და დაგირეკავთ. იმედია პატარავ, იმედია. თუ გამოჩნდება დამირეკე, კარგი? კარგი დეიდა ზუმრუთ, თუ გამოჩნდება მაშინე დაგირეკავ, კარგი? ნამდვილად რაღაც დაუშავა საკუთარ თავს. ძალიან ცუდად გამოიყურებოდა, როცა დაგვინახა. ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. მის თვალებში ვხედავდი, რასაც გრძნობდა. დამშვიდი. ეს რატომ უნდა გაეკეთებინა? იქნებ ტელეფონი გამორთო და ისვენებს. არასწორად მოვეკეცი. საუკეთესო მეგობარს დაუმალე ქორწინების შესახებ. ბეთილ დამშვიდედი. რატომ უნდა ევნო საკუთარი თავისთვის იმის გამო, რომ ჩვენ დავქორწინდით? მითხარი აბა, თუ კი ვინმე ცუდად მოიქცა ეს ხანდია. არ გესმის, ამჯერად ყველაფერი სხვაგვარად იყო. ვერ ხვდები ასეთი დარწმუნებული რატომ ხარ? იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცნობ ხანდეს. აქ იმიტომ მოვიდა, რომ დაეზუსტებინა ვართ თუ არა ჯერ კიდევ მის ცხოვრებაში. გამოუვალი მდგომარეობის გამო მოვიდა, რათა ენახა არის თუ არა ვინმე მის გვერდით. ჩვენ კი როგორ მოვეკეცით? არც მანიცის? არა. არ მპასუხობს. ფერითი? არ მპასუხობს. ჰანდე! ჰანდე! ფერით, ჩქარა სასწრაფო დახმარებას დაურეკე. ჰანდე, გესმის ჩემი? ცოცხალია, ჰანდე, გესმის? სასწრაფოს დაურეკავ და მოვალ. ჰანდე, თვალები გაახილე. თავზე სისხლი აქვს. მესმენა გამარჯობა. სასწრაფო გჭირდება. მე ფერით სანჯაგზადე მქვია. წერეჯიგის გზაზე ვართ. გზასთან მშენებლობებია. ძალიან მთხოთ. იჩქარეთ. მადლობა. იჩქარეთ, ძალიან მთხოთ. ფერით იჩქარე. არ მინდა სიკვდილი. არ მოკვდები. არაფერი დაგემართება, ნუ ღელა. ძლიერი ქალი ხარ, გასაგებია? ფერით. ჰანდე. აქ ვარ. გამოგეთდები, გადაგარჩენთ. კარგი კომისარო, მადლობა. უღელოთ. თუ რამე ახლა იქნება, გაგვაგებინეთ. დედამისი საშინაო მდგომარეობაშია. დიახ, მადლობა. ეძებენ. მითხრეს, რომ ჩვენს შვილს ებოვიან და არ ვინერვიულოთ. ზუმრუთ. თავს მოედანჯავ, ძალიან მთხო. ჩვენს შვილს ებოვიან. ნუ ნერვიულობ. ფერით ირეკავს. ფერით, შვილო. ქალბატონო ზუმრუთ, აიშე ვარ. აიშე? რა მოხდა? ზუმრუთ. ჰანდე. ზუმრუთ. რა დაემართა ჩვენს შვილს? ჰანდე. რა სჭირს ჰანდეს? უსეინ, თვითმკვლელობა უნდოდა. ჩემი გოგონას ავადმყოფოში მიყავთ. ჰანდე, შვილო. ჰანდე. შვილო.
ფერით. ძალიან ცუდად ვარ. ძალიან ცუდად. კარგია ისე. დამშვიდდე, გთხოვ დამშვიდდე. ყველაფერი რიგზეა. მითხრა სიკვდილი არ მინდაო. არ მოკვდება. ცუდზე ნოფიქრობ. საავადმყოფოში მოვიყვანეთ, ექიმები დაეხმარებიან. ყველაფერი კარგად იქნება. გადაარჩენენ. ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ კი ვილოცოთ. საოპერაციოში მყოფი პაციენტის ახლობლები ხართ. შესაძლოა სასწრაფო ოპერაცია დასჭირდეს. სასწრაფოდ გჭირდება პირველი უარყოფითი ჯგუფის სისხლი. ძალიან იშვიათი სისხლის ჯგუფია და აუცილებლად უნდა ვიპოვოთ. მე მაქვს. შეგეძლეთ ჩემგან აიღოთ. კარგი, წამომყევით. კარგი. ფერით. თქვენი ქორწინება უბრალოდ ბრაზით მიღებული გადაწყვეტილებაა. ეს იმიტომ გააკეთა, რომ ჩემზე შურის ძიება უნდოდა. ფერითი სულელური თამაშისთვის გიყენებს. ფერით. ფერით. თქვენ მითხარი, სად არის ჰანდე? სად არის ჩემი შვილი? თქვენ მითხარი, რომ კარგად არის. დედა ზომროთ მშვიდად. ჰანდე კარგად არის. ექიმები მის დახმარებას ცდილობენ. აუცილებლად იცოცხლებს. დამშვიდდით. ექიმები რასაბობენ, რა მოხდა? გვეს რომ მის სიცოცხლე საფრთხე ემუქრება. ამიტომაც შესაძლოა სასწრაფო ოპერაცია გაუკეთონ. სისხლი სჭირდებოდა. გვეს რომ უნდა მოვემზადოთ. მისი სისხლის ჯგუფის პოვნა ძალიან ძნელი იქნება. ნუ ნერვიულობთ. უკვე ვიპოვეთ. აი შესიგივე სისხლის ჯგუფი აქვს. აი ისიც. ისიც მოვიდა. შვილო. კარგად ხარ? კარგად ვარ. ექიმმა რა თქვა, როგორ არის? ტომოგრაფიას გაუკეთებენ. შესაძლოა ტვინში ჰქონდეს სისხლჩაქცევა. ტვინში სისხლჩაქცევა? დამშვიდდით. გთხოვთ. ნუ ნერვიულობთ. გამოჯამრთელდება. ჰანდე ძალიან ძლიერი გოგონაა. ეს ჩემზე უკეთ იცით, გამოკეთდება, გასაგებია? ბიზია ჰუსეინ. ძალიან გთხოვთ, ძლიერი იყავი. შეხედე აბადე და ზომროც. მის გვერდით უნდა იყო. ჰანდე კარგად გახდება. ერთი წუთით. ჩემი შვილი სად იპოვეთ? ზაჯვარედინთან მივედით, სადაც მეჩეთი დგას. მეჩეთთან კი მშენებლობაა. რა უკენით ჩემ შვილს? რასაკეთებ, ჰუსეინ? რა უნდა გვექნა? ან რა უნდა ვუქნა? გულელი ხომ არ ვარ. ვერ ხვდები რატომ მაყვირებთ საავადმყოფოში? თქვენ ხართ გარეული ამ ამბავში, თქვენ. ღმერთს გეფიცებით პასუხს აგებთ. მოიცადეთ, გაგანადგურებთ. ჰუსეინ, რას ამბობ? რას ლაპარაკობ? ჩვენი შვილი გადაარჩინეს, საავადმყოფოში მოიყვანეს. თუ ღმერთი გწამს, შენ რა იცი? რა დამართეთ? ბატონო ჰუსეინ, ჰანდემ მე და ფერიც ვიდეო გამოგვიგზავნა, სადაც ამბობს, რომ საკუთარ თავს ზიანს მიაყენებს. ამ ნერვიულდით, ფერითი მიხვდა, სად იყო ვიდეო გადაღებული და მაშინვე მასთან გავიქეცით. ერთი ამას მოусმინე. უილე ყველაფერი. მიდი აბა, ვიდეო მაჩვენე. მიდი, გაჩვენებთ და მშვიდობით. ვიდეო განაღლებთ თუ შვილი, რომელიც სიცოცხლისთვის იბრძვის. ცოტა უკეთ გახდეს და ყველაფერს გაჩვენებთ. რომ არ გამოგეთდეს, მიწაში რომ აღმოჩნდეს, როგორ გავიგებ რა მოხდა. როგორ? გეყოფა ჰუსეინ. ჩვენი შვილი სიცოცხლისთვის იბრძვის, შენ კი რას აკეთებ? როგორ იქცევი? აი ვიდეო უყურეთ. ისედაც მოკვდი, როცა აიშე ჩვენ ცხოვრებაში გამოჩნდა. შენ გაიმარჯვე აიშე. ფერითი დავკარგე. ფერით. გესმის ჩემი? მე მხოლოდ შენ მიყვარდი. მაგრამ არ გამოვიდა. შენ არასდროს გჯეროდა ჩემი. მივდივარ. ბედნიერები იყავით.
ყველაფერი შენი ბრალია. ჩემი შვილი შენს გამო იტანჯებოდა. გეფიცები, პასუხს აგებ ყველაფრისთვის, რაც ჩემ შვილს დამართა. თქვენ უბრალოდ გამოიყენეთ ჩემი შვილი, რას ქვია გამოვიყენეთ? რა გაუკეთეთ, რას გულისხმობთ? ფერით, ბედევს და მეპასუხება კიდეც. ერთი შეხედე როგორი უნამუსო კაცია. მის მინებიძია ჰუსეინ, თქვენ არაფერი იცით. ამიტომაც არ გინდა ასე ლაპარაკი, გასაგებია, შენი შვილი გამოკეთდეს და მერე თვითონ კითხე. გასაგებია? ფერით, მორჩი. ის ხომ მამა? მისი შვილის სიკვდილს ებრძვის, შეეშვი. რა უნდა ვკითხო რა? რაშია დამნაშავე ჩემი შვილი? მან რა გააკეთა? გეყოფა ჰუსეინ, ნუ ყვირი, საავადმყოფოში ვართ. ამდე რომ მოკვდეს, ჩემი შვილი რომ მოკვდეს, გაგანადგურებთ. თქვენ ყველანი მკვლელები ხართ. კმარა, გეყოფა. თქვენ მოკალეთ ჩემი შვილი, თქვენ. წამოდი. თქვენ მკვლელებო. წავიდეთ. თქვენ მოკალეთ ჩემი შვილი. გეყოფა მეთქი. შენ ხარ მკვლელი, შენ. შენ მოკალი ის ახალგაზრდა ბიჭი. ახლა კი დაჯექი და იფიქრე, რა ცოდვისთვის ვაგებ პასუხს და რატომ ებრძვის შენი შვილის სიკვდილს. ამაზე იფიქრე. გეყოფა ჰუსეინ. მიდი დაჯექი. თუ გინდა ილოცე, თუ გინდა მოინანიე, რაც გინდა ისქენი. ოღონდ ჭკუიდან ნუ მშლი, ნუ მაგიჟებ ჰუსეინ, ნუ მაგიჟებ. რა იცის მისმა შვილმა რა ჩაიდინა და ჩვენ გვადანაშაულებს. ღომერთავ, რატომ ხდება ჩემს თავს ასეთი რაღაც? რატომ ხდება ასეთი პრობლემები მაინც და მაინც ჩემთან? ან ასეთი რაცოდვა მაქვს ჩადენილი? ბიძია ჰუსეინი მართალია. რას ქვია მართალია? რაშია მართალი? რას ამბობა ისე? მართალია რომ გვადანაშაულებს ფერით, განსაკუთრებით კი შენ. აი რა სისულელეებს იძახი. გინდა რომ წყობიდან გამომიყვანო, გინდა რომ გავბრაზდე. რას ქვია მართალია? შენ მაინც ნუ ამბობ ამას. ფერით, იმ დღეს დავქორწინდით, როცა ხანდეზე უნდა დაქორწინებულიყავი. ისეთი საფასური გადაიხადა, რომ ტკივილი, რომელიც მას მიაყენე, შენს ტკივილზე ძლიერია. ეს უსამართლობაა. შენზე ქორწინებით კი თანამონაწილე გავხდი. შენ არ იცი ასე რატომ მოვიქეცი? არ მეთქვამს? თქვენ ხომ იცით ყველამ? არაც არ უნდა იყოს შენი მიზანი, ხალხი იტანჯება. ეს შეცდომა იყო. არ უნდა დაგთანხმებოდი შენ შემოთავაზებაზე. უარესი კი ის არის, რომ მე ნამდვილად შეგვეყვარდა ერთმანეთი. ესე იგი ნანობ ამ ყველაფერს. დიახ, ნანობ. ძალიან ნანობ. მე სიცარიელე შევავსე, რომელიც ხანდეს შემდეგ დარჩა. ეს ხომ სიყვარული არ არის ფერით? რას ქვია სიყვარული არ არის აიშე? როგორ შეგიძლია ამის გჯეროდეს და თან ამბობდე? ისედაც ავადვარ, შენ მაინც რომ ექცევი ასე. იმედი მქონდა, მიზეზი მქონდა, რომ ეს უნდკა. ნუ დამტოვებ იმედის გარეშე, ძალიან გთხოვ არ წამართვა. ხო, ასე ნუ მომექცევი. იმან რისი დამსახურებითაც ცხოვრობდა სუნთქავ ბახა დამარხა. ამის გამო ხანდას სიკვდილს ებრძვის. ჩვენმა სიყვარულმა არავის მოუტანა სიკეთე ფერით. არც მე, არც შენ და არც სხვებს. ადამიანები იტანჯებიან ჩვენს გამო. სხვებს ასე ვერ მოვექცევით. აიშე. ძალიან წუხარ. აიშე. შვილო მოიცადე. მაპატიე გთხოვ. არ დაგიმსახურებია ასეთი სიტყვები. მაპატიე შვილო. არაფერია დეიდე ზუმრუთ. შვილის გამო განიცდის, მისი მესმის. ჰანდეს შენი სისხლე მიეცი. ჩვენი შვილი გადაარჩინე. და ეღმერთი იყოს შენი თქმაყოფილი და ლოცვილი იყავი. მადლობა დეიდე ზუმრუთ. მაგრამ ასე ნუ ფიქრობთ. ყველა ასე მოიქცეოდა. მაგრამ ნუ ღელავთ, ჰანდე მალე გამოჯამრთელდება. თქვენი შვილი მალე დაგიბრუნდებათ და ისევ ჩაეხუტებით. ნეტავ ღმერთი არავის ტანჯავდა შვილების გამო. ამინ შვილო. ისეთი ნამუსიანი ხარ.
ისეთი კეთილი და ღმერთმა ყველა შენაირი შვილი აჩუქოს. ცუდი შვილი არ არსებობს დეიდას უმრუთ. არც ცუდი ქმარი, არც უწესო ქალი არ არსებობს. არსებობს შვილო, არსებობს. არა, ეს ადამიანები არიან, რომლებსაც ჯერ გამოცდა არ გაუვლიათ. სანამ რამე ცუდი შეგვემთხვევა, მანამდე ყველანი კარგი შვილები, კარგი ქმრები და ცოლები ვართ. მაგრამ როგორც კი რაღაც ხდება, მაშინვე მატყუარები, უნამუსოები და ზოგისთვის მკვლელებიც კი ვხვდებით. კარგი, ჰანდა გამოჯამრთელდება და ისევ ჩაეხუტებით თქვენს შვილს. არ ინერვიულოთ. ღმერთმა ქნეს შვილო. შვიდობით. აიშე, მეც გიყვან. საჭირო არ არის, მე თვითონ წავალ. რატომ? ესე იგი სიყვარული კი არა, ღალატი გაიმარჯვებს. ცუდი ადამიანები გაიმარჯვებენ. გახსოვს, სულ ცოტა ხნის გაცნობილი რომ ყავდა ერთმანეთი, მაშინ რა მითხარი? მე ძალიან კარგად მახსოვს. მითხარი რომ ბევრი ადამიანი არ მიდის იმის წინააღმდეგ, რაც ცხოვრების გზაზე ხდებათ. შეუძლიათ დაივიწყონ, რომ უყვართ, რომ უნდათ. რა მოუვიდა იმ აიშეს? აღმოჩნდა რომ შენ ისეთი ხარ. მათგან ხომ არ განსხვავდები? შენ ცხოვრებივით იქცევი. აიშე, შენც მომატყუე. ჰანდესთან დაბრუნდი ფერით. მასთან ვალში ხარ. იქნებ ხელი რომ ჩაკიდო გადაიფიქროს და დაბრუნდეს. შენ მას ჭირდები. აიშე, მე არ ვაპირებ რომ მთელი ცხოვრება ვიცხოვრო ქალთან, რომელიც არ მიყვარს. ასე მსჯი? ახლა დროა კარგი შეყვარებული კი არა, კარგი ადამიანი იყო. მასთან ვალში ხარ. შესაძლოა შენმა გაწვდილმა ხელმა ვიღაცის შვილი გადაარჩინოს. წადი დაეხმარე ფერით. ესე იგი იმ ადამიანთან უნდა ვიყო, რომელიც არ მეყვარს, ხომ ასეა? ეს გინდა ჩემგან აიშე. ეს გინდა ჩემგან აიშე. შენ გოგონი ამას ვიმსახურებ? ყველა ვალდებულია გააკეთოს ყველაფერი საყვარელი ადამიანის გადასარჩენად. ხოლო ის ადამიანები, ვინც არ გიყვარს, სიცოცხლეს არ იმსახურებენ? არა, არასწორია. შენი სინდისი არასწორ სიტყვებს გათქმევინებს. უცხო ადამიანმა რომ გითხრას მეყვარ ხარ, სხვასთან თუ იქნები თავს მოვეკლავო, მასთან იქნები? მითხარი. რატომ? თავი რომ არ მოიკლას, ნუ თუ ასე შეიძლება. მე ვერ შევძელი წასვლა და შენი დატოვება, რომ წავსულიყავი ბახა ცოცხალი იქნებოდა. ჰანდე მაინც იცოცხლოს. აიშე, ჰანდე იცოცხლებს, გამოგეთდება. ჩვენ მას გადავარჩენთ. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭიროა, ყველაფერში დავეხმარებით, მაგრამ ეს უნდა იცოდე. შენს გარეშე მე არ ვიქნები ჰანდესთან, გასაგებია? ეს აღარ თქო, საჭირო არ არის. შენ მიდი გააკეთე რისი გაკეთებაც გინდა. წადი და გამანადგურე მეც და შენი თავიც. მიდი გვიღალატე. იმიტომ რომ შენ შიშარა ხარ. შიშარა ხარ აიშე. შიშარა. მედი ხარ, მომწონს რომ საქმის კეთებას მიეჩვიე, მაგრამ რაღაც უნდა გთხოვო. კარგი ერთი. ძირითადად ბრძანებას გასცემ ხოლმე, აზადე, რა მოხდა? ნუ ამეტებ. ყველაფერი, რასაც აკეთებ, გადამეტებულია. როცა ადნანს ხედავს, მსხვერპლის როლის თამაშის საჭირო არ არის.
როცა მაგიდასთან დაჯდე მას გთხოვენ შეგიძლია დაჯდე, მაგრამ სხვა პატყოფნა საჭირო არ არის. რძალო მედიხა მგონი მწარე წიწაკის კერძის მოტანა დაავეწყდათ, შეგიძლია მოიტანო. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის საყვარელო, საღამომშვიდობის. მაგიდასთან ისე დაჯექი? ესე იგი მოგშივდა რა? ესე იგი საქმე შესრულებულია. გაჩვენდი, გაიგებენ. ჩუმად ვლაპარაკობ. ასე სწრაფად არ გამოვა. მინიმუმ 2 კვირა მაინც უნდა გავიდეს, გასაგებია? ასე ხდება? 2 კვირა უნდა გავიდეს. რა ხდება? კოღომ მიგბინა, კოღომ. 2 კვირა ძალიან მეკავება და ამაზე ვეკითხებენ. არა კოღო, მამა, რა ქავილი? კარგად ხარ? არა შვილო, მამა შენი ვერ არის. ცოტა შეჭამს და გოსმოვა. სუფრასთან ჩურჩული არ შეიძლება, ლამაზი არ არის. მადლობა რძალო. რძალო რას აკეთებ? ქეზბანი მოიტანდა. პრობლემა არ არის, ყველაფერი რიგზეა. უკაცრავად. ალბათ სულ დროს მოვედი. არა, არაფერია. სწორედ ახლა ვაპირებდი ქვემოთ ჩასვლას.